ივლისში თბილისში 3587 საცხოვრებელი ბინა გაიყიდა, რაც წინა წლის ივლისთან შედარებით 1%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. კოლიერს ჯორჯიას საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზრის მიმოხილვის მიხედვით ბაზრის ზომა 10%-ით 242 მილიონ დოლარამდეა გაზრდილი. აღნიშნულ პერიოდში დედაქალაქში ახალ პროექტებში ტრანზაქციების 6%-იანი ზრდა ფიქსირდება. ძველ პროექტებში კი 2022 წლის ივლისთან შედარებით მაჩვენებელი 12%-ით არის შემცირებული. ამასთან ივლისში როგორც ძველი, ასევე ახლადაშენებული ბინები გაძვირდა. ივლისში თბილისში ძველი ბინების საშუალო შეწონილი გასაყიდი ფასი 10%-ით გაიზარდა გარეუბანსა და ქალაქის ცენტრში. ფართო ცენტრში კი 14%-იანი ზრდა დაფიქსირდა. 2024 წლის ივლისში თბილისში ახლადაშენებული ბინების საშუალო შეწონილი გასაყიდი ფასი 9%-ით გაიზარდა გარეუბნებსა და ფართო ცენტრში. ქალაქის ცენტრში კი 7%-იანი ზრდა დაფიქსირდა, ნათქვამია კოლიოს ჯორჯიას მიმოხილვაში. Республикур საავადმყოფოში სარემონტო სამუშაოები დასასრულს უახლოვდება. ამის შესახებ BMG-სთან Республикури საავადმყოფოს დირექტორმა ალექსანდრემ მესხმა განაცხადა. მესხი ზუსტ დროს ვერ ასახელებს, როდის შეძლებს საავადმყოფო ფუნქციონირების განახლებას, რადგან მისი თქმით ჯერ საავადმყოფო რეანიმაციის სტანდარტები უნდა დააკმაყოფილოს, რაზეც თანხმობა ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა გასცეს. მისი განცხადებით საავადმყოფო ფუნქციონირების დასაწყებად ათეულობით თანამშრომელი უნდა აიყვანოს და პარალელურ რეჟიმში ახალი თანამშრომელი ლების დაქირავების მიზნით კონკურსი მიმდინარეობს. ამასთან ჯანდაცვის სამინისტრომ იმისთვის, რომ რესპუბლიკურმა საავადმყოფომ რეანიმაციის ახალი სტანდარტების დაკმაყოფილება შეძლოს, 300,000 ლარამდე ღირებულების გამარტივებული შესყიდვები გამოაცხადა, რომლის მიხედვით გათბობა ვენტილაციის სამუშაოების განხორციელება უნდა მოხდეს. ამასთან საავადმყოფოში სარემონტო სამუშაოებში დამატებით 400,000 ლარი იხარჯება. ხელშეკრულების მიხედვით, რომელიც გამარტივებული გზით შეპესე დეტალთან გაფორმდა, სამუშაოები ადგილზე 30 ივლისს უნდა დასრულებულიყო. რემონტი მალე დასრულდება კადის ფინალში, მერე დავალაგეთ, მოაწესრიგეთ კადრების დაკომპლექტების პროცესი მიდის პარალელურად. შემდეგ ადმინისტრაციულ ორგანოს მიმართავთ ის ნებართვაობა მოქცეს სამედიცინო საქმიანობაზე და განვახილოთ კიდევ. რა პერიოდს უყურებს, როგორ ფიქრობთ ეს ყველაფერი? არ ვიცი, დასწარე ხა ზუსტად ვერ გეტყვით. მაგრამ მაქსიმალურად ვიცი, რომ ჩემს პრობლემებში რა. პირველ ეტაპზე ხა მიმდინარეობს ექსპერტების სამიტრების კონკურსები. პერიოდულად კიდე დაემატება კონკურსები და მუშაობთ აქტიურად. რამდენი თანამშრომელი უნდა აიყვანოთ ახლა იმისთვის, რომ გამართულად შეძლოს ფუნქციონირება საავადმყოფო? ათეულობით თანამშრომელი უნდა. 2024 წლის ივლისში საქართველოს საერთაშორისო რეზერვებმა 4 მილიარდ 611 მილიონი დოლარი შეადგინა. ეროვნული ბანკის სტატისტიკის მიხედვით თვიურ ჭრილში რეზერვები 90.5 მილიონი დოლარითაა გაზრდილი. თუმცა წლიურ ჭრილში საერთაშორისო რეზერვები ჯამურად 764.5 მილიონი დოლარითაა შემცირებული. 2023 წლის ივლისში საქართველოს საერთაშორისო რეზერვები 5 მილიარდ 436 მილიონ დოლარს შეადგენდა. აღსანიშნავია, რომ 2024 წლის მარტში ეროვნულმა ბანკმა სავალუტო რეზერვებში ოქროს დამატების გადაწყვეტილება მიიღო. სებმა უკვე შეიძინა 7 ტონა ოქრო, რომლის ღირებულებაც ამჟამად 557 მილიონი დოლარია. ამასთან ცოტა ხნის წინ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ახალი შეფასება გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც საქართველოს სავალუტო რეზერვების მოცულობა ადეკვატურობის დონეზე ნაკლებია. 2024 წლის აგვისტოს მდგომარეობით საქართველოს მთავრობის მიერ შესასყიდი საწვავის ფასი უცვლოდ შენარჩუნდა. საჯარო უწყებების მიერ შესასყიდი საწვავის ფასები ასე ნაწილდება: რეგულარი აგვისტოს ფასი 2 ლარი და 67 თეთრი, პრემიუმი აგვისტოს ფასი 2 ლარი და 69 თეთრი, სუპერი მაისის ფასი 2 ლარი და 97 თეთრი. აღსანიშნავია, რომ საქართველოს მთავრობა, სამინისტროები და საჯარო უწყებები საწვავს კონსოლიდირებული ტენდერის საფუძველზე ქვეყანაში მოქმედი ძირითადი ნავთობ კომპანიებიდან ყიდულობენ. მხარეებს შორის არსებული ხელშეკრულებიდან გამომდინარე, შესასყიდი ფასი ყოველთვიურად სპეციალური ფორმულის საფუძველზე ახლდება. კონტრაქტის მიხედვით ფასი განისაზღვრება თვის დასაწყისში, წინათვეში არსებული საშუალო ფასებიდან გამომდინარე. კერძოდ, ხელშეკრულება ეფუძნება თვის განმავლობაში პლაც European Market-ზე დაფიქსირებულ ტონა ბენზინის საშუალო ფასს, ასევე ლარის გაცვლით კურს, აქციზის და დამატებული ღირებულების გადასახადებს. ამ დგენელებიდან ყოველთვიური მხოლოდ 2 იცვლება. ესა პლაცის ფასი და ლარის კურსი. აგვისტოს განმავლობაში პლაცის საშუალო ფასი $831 შეადგენდა.
ივლისში ბუნებრივი აირის ფასი თვიურად 1.6%-ით გაიზარდა, წლიურმა ზრდამ კი 22.1%-ი შეადგინა. შედეგად მსოფლიოში 1 მეგავატ-საათი ბუნებრივი აირის ღირებულება $38.1 გახდა. გალტენ ტაგარტის ნედლეულის ბაზრის ყოველთვიურ მიმოხილვაში აღნიშნულია, რომ ისტორიაში ყველაზე ცხელი ზაფხული ამ ეტაპზე საკმარისი არ აღმოჩნდა ფასების მნიშვნელოვნად გასაზრდელად. მიუხედავად გაგრილებისთვის ელექტროგენერაციის მზარდი მოთხოვნისა, ბუნებრივი აირის ბაზარმა საკმარისი მიწოდების მოძიება შეძლო. დამატებით, ამერიკის შეერთებულ შტატებში გაზრდილი წარმოების შედეგად ადგილობრივი ფასები რეკორდულად შემცირებულია. მონაცემების მიხედვით, ბუნებრივი აირის ფასი ამერიკის შეერთებულ შტატებში ზაფხულის პერიოდში ამ დონეზე 1990-იანი წლების შემდეგ არ ჩამოსულა. დაბალი ფასების გამო მწარმოებლებმა მოპოვება შეამცირეს. დამატებითი შემცირებები კი შემოდგომაზეა მოსალოდნელი, ნათქვამია მიმოხილვაში. ამასთან, საინვესტიციო ბანკში 2025 წლიდან ბუნებრივი აირის კიდე უფრო გაძვირებას პროგნოზირებენ. ამ მიმართულებით რამდენიმე ფაქტორი სახელდება, მათ შორის ის გარემოება, რომ მომავალ წელს მსხვილი LNG ექსპორტ ტერმინალების გახსნაა დაგეგმილი, რაც ანალიტიკოსების მოლოდინით ადგილობრივ გაზზე მოთხოვნას გაზრდის. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის მიერ დანერგილ ნეტო აღრიცხვის სისტემაში ჩართული მიკროსიმძლავრის ელექტროსადგურების რაოდენობა გაიზარდა. ბოლო მონაცემებით ნეტო აღრიცხვაში ჩართულია 1404 სადგური, ხოლო ჯამური დადგმული სიმძლავრე 93 მეგავატს შეადგენს. მათ შორის თელასის ქსელში ჩართულია 365 სადგური ჯამური დადგმული სიმძლავრით 30 მეგავატი, ხოლო ენერგოპროჯორჯიას ქსელში 1019 სადგური ჯამური დადგმული სიმძლავრით 63 მეგავატი. სემეკის ინფორმაციით, თელასის ქსელში საყოფაცხოვრებო მიზნებისთვის ჩართულია 202 მიკროსიმძლავრის ელექტროსადგური, ხოლო არასაყოფაცხოვრებო მიზნებისთვის 163 ელექტროსადგური. რაც შეეხება ენერგოპროჯორჯიას ქსელს, საყოფაცხოვრებო მიზნებისთვის ჩართულია 601, ხოლო არასაყოფაცხოვრებო მიზნებისთვის 428 მიკროსიმძლავრის ელექტროსადგური. განახლებადი ენერგიების გამოყენების მიზნით სემეკის მიერ დანერგილი რეგულაციების შესაბამისად მომხმარებელს ან მომხმარებელთა ჯგუფს შეუძლია ელექტროენერგია გამოიმუშაოს განახლებადი ენერგიების მზე, ქარი, წყალი გამოყენებით, ხოლო ჭარბად გამომუშავებული ენერგია მიყიდოს გამონაწილებელი ქსელის მფლობელ კომპანიას. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, ფშაველი-აბანო-ომალო 72 კილომეტრიანი გზის საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების გაუმჯობესების პროექტის ფარგლებში 50 კილომეტრიან მონაკვეთზე სამუშაოები ინტენსიურ რეჟიმში გრძელდება. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, პროექტი ითვალისწინებს საავტომობილო გზის პროფილის აღდგენას, წყალგამტარი, წყალამრიდი და ხელოვნური ნაგებობების მოწყობას, მოძრაობის რეგულირების ტექნიკური საშუალებების ყოფილ აღდგენას და მოძრაობის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად ბოგიროვანი ზღუდარების მოწყობას. როგორც უწყებაში განმარტავენ, თუშეთის გზის პროექტი 8 მონაკვეთადაა დაყოფილი. უკვე გაფორმებულია 6 ხელშეკრულება, რაც გზის 50 კილომეტრამდე მონაკვეთის საგზაო მოძრაობის პირობების გაუმჯობესების სამუშაოებს მოიცავს და მისი ღირებულება ჯამში 51.6 მილიონი ლარია. დარჩენილ 2 ჯამში 15 კილომეტრიან მონაკვეთზე სამუშაოები ეტაპობრივად დაიწყება. ფშაველი-აბანო ნომალო საავტომობილო გზის პირველი 22.5 კილომეტრი იქნება ასფალტის საფარში მოქცეული. დანარჩენი მონაკვეთების საფარი რელიეფიდან გამომდინარე გრუნტიანი დარჩება. აღდგება გზის დაზიანებული ადგილები და გაუმჯობესდება არსებული პარამეტრები, აცხადებენ უწყებაში. ფშაველი-აბანო-ომალოს გზის საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების გაუმჯობესების პროექტი ეტაპობრივად 2025 წელს დასრულდება. ღვინის მწარმოებელი კომპანია მტევინო წელს რთველი სუბსიდირების ფარგლებში 800 ტონამდე ყურძნის ჩაბარებას გეგმავს. ამის შესახებ კომპანიის დამფუძნებელი ნიკა ზაუტაშვილი აცხადებს, მისი შეფასებით სუბსიდირების ყოველწლიური პრაქტიკა კარგია, რადგან ის ფერმერს საშუალებას აძლევს, რომ ყურძენი ჩაუბარებელი არ დარჩეს, ხოლო საწარმოს ხელს უწყობს, რომ რაც შეიძლება მეტი ქართული პროდუქტი აწარმოოს. ცნობისთვის, მთავრობა რთველი სუბსიდირების პრაქტიკას მიმდინარე წელსაც აგრძელებს. წელს ამ მიმართულებით ბიუჯეტიდან ჯამში 85 მილიონი ლარის დახარჯვა იგეგმება. აქედან 35 მილიონი ლარი კერძო კომპანიების მიერ 1 კილოგრამი რქაწითელის მინიმუმ 1 ლარად ჩაბარებას მოხმარდება, ხოლო 50 მილიონი ლარი ბაზარზე დარჩენილი ჭარბი ყურძნის სახელმწიფოს მიერ შესყიდვას. 2024 წლის რთველზე მთლიანობაში 300 000 ტონა მოსავლის მიღებაა მოსალოდნელი.
Evolution Georgia, რომელიც აზარტული თამაშების შვედური კომპანია, Evolution Gaming-ის შვილობილია 2023 წლის ფინანსურ ანგარიშს აქვეყნებს. Დოკუმენტის თანახმად, გასულ წელს კომპანიის შემოსავალი 29 მილიონი ლარით, 201 მილიონ ლარამდე გაიზარდა. Კომპანიის წმინდა მოგება კი 2 მილიონი ლარით, 14 მილიონ ლარამდე გაიზარდა. Ფინანსური ანგარიშის თანახმად, Evolution Gaming-ს ყველაზე მეტი 6800 დასაქმებული საქართველოში ყავს. 2023 წელს Evolution Gaming-ის მთლიანი შემოსავალი 1.8 მილიონ ევროს შეადგენდა. Მისი წმინდა მოგება კი 1 მილიარდ ევროს აღემატებოდა. Ფინანსური ანგარიშის თანახმად, კომპანიის უშუალოდ ქართულმა შვილობილმა Evolution Georgia-მ თანამშრომელთა ხელფასებზე გასულ წელს 133 მილიონ 700 000 ლარი დახარჯა, რაც ერთ დასაქმებულზე წლიურად საშუალოდ 19595 ლარს, თვეში 1623 ლარს ნიშნავს. აღსანიშნავია, რომ უკვე მეორე თვეა Evolution Georgia-ს თანამშრომლები სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ და გაფიცვას მართავენ, რის გამოც ორშაბათს კომპანიამ განაცხადა, რომ არსებული მდგომარეობის გაგრძელების შემთხვევაში საქართველოში საქმიანობის შეზღუდვას არ გამორიცხავენ. Სასურსათო მაღაზიებში ჩეკის საშუალო მოცულობა 16 ლარის ფარგლებში მერყეობს, თუმცა ბოლო სამი კვარტლის განმავლობაში წლიური კლება შეინიშნება, რაც მაღაზიების გაზრდილი რაოდენობით გამოწვეული ქცევის ცვლილებით აიხსნება. ამის შესახებ TBC Capital-ის მიერ მომზადებულ FMCG სექტორის მიმოხილვაში აღნიშნული. მიმოხილვის თანახმად, თბილისის სწრაფად მოხმარებადი საქონლით ვაჭრობის ბაზარი, მეტწილად გაჯერებული ორგანიზებული მოთამაშეებით, რაშიც ქსელური სუპერმარკეტები და ჰიპერმარკეტები იგულისხმება. აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში კი ამხრივ პენეტრაციის საკმაოდ დაბალი დონე ნარჩუნდება. თუმცა TBC Capital-ის დასკვნით, ორგანიზებული FMCG ბაზარი დიდწილად მაინც რეგიონების ხარჯზე განაგრძობს ზრდას. მიმოხილვის თანახმად, 2023 წელს ორგანიზებული ბაზრის წილმა ისტორიულ 36%-ს მიაღწია. ორწლიან პერსპექტივაში კი ორგანიზებული ბაზრის წილის 45%-ამდე გაზრდაა მოსალოდნელი და ეს 2024 და მომდევნო წლებში მეტწილად რეგიონებში ექსპანსიით იქნება განპირობებული. Компания Транспортерма ორგზის ოლიმპიურ ჩემპიონს ლაშა ბექაურს დაუვიწყარი საჩუქარი გაუკეთა. ლაშამ ტრანსპორტერისგან CF Moto სპორტულ ბაგებს შორის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მოდელი Z-Force 1000 Sport R მიიღო, რომელიც იდეალური საშუალებაა ოფროუდ გართობისთვის. ბექაურს ასევე უსაფრთხოებისთვის საჭირო ყველანაირი ეკიპირება და უამრავი აქსესუარი გადაეცა. როგორც ტრანსპორტერში აცხადებენ, ამ ჟესტით კომპანიამ ლაშას მიმართ მადლიერება გამოხატა ქვეყნისთვის მინიჭებული სიამაყისა და კიდევ ერთი ოქროს მედლისთვის, რომელიც რიგით მეორე იყო ლაშა ბექაურისთვის. ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი სტიმული არის, როდესაც ჩემ ქვეყანაში ამდენ ადამიანს უყარხარ და ესე გაფასებენ და უნდათ რომ თავისი რაღაც შესაძლებლობით გაგახარონ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი мотиваცია და სტიმულია ასევე მომავალი თაობისთვის, რომ ეცოდინებათ მათ, რომ ჩემპიონები თუ გახდებიან, ეგრევე თუნდაც საჩუქრები და ძალიან დიდი დაფასება ხალხის მხრიდან. ბავშვობაში ყოველთვის მინდოდა ხოლმე ბავშვობიდან მიყვარს ბუნებაში სიარული და რა ვიცი, ძალიან ბედნიერი რაღაც განსხვავებული და ძალიან კარგი საჩუქარია. მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო ამ ადამიანებს ასეთი დაფასებისთვის თელი სული და გულით. ოლიმპიურმა ჩემპიონმა ლაშა ბექაურმა კომპანია ტრანსპორტერისგან იმ დღეს შენი ეთერით გავაჟღერე ეს BMG Drive-ში, როდესაც ვიყავით, რომ ხელა ემოცია გვაჩუქა ჩვენ ყველას მთელ საქართველოს, რომ გადავწყვიტეთ კომპანია ტრანსპორტერისგან ლაშა ბექაურისთვის ექსკლუზიურად სპორტული ძალიან მაღალი კომპლექტაციის CF Moto-ს ბაგი გადაგვეცა, გვეჩუქნა იმისთვის, რომ ელემენტარულად მაინც ჩვენი რაღაცა ყურადღება გამოგვეხატა იმ დიდი სიხარულისა და იმ დიდი ემოციების გამო, რაც მან ჩვენ ყველას გვაჩუქა. ფიქრობ, ძალიან მოეწონა, აგერ როგორც ხედავთ, ეხა აგერ უკან უხსნიან ჩვენი თანამშრომლები, ვთქვათ, სხვადასხვა რაღაცეებს ამ ტექნიკის შესახებ. ფიქრობ, რომ ძალიან გაუხარდა, იმიტომ რომ ყურადღება, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენ ადამიანებს ყოველას გვიხარია და მას შემდეგ, რაც იგი შეძლებს ამ ბაგით, ესე ვთქვათ, უკვე გაუვალ გზებზე სიარულს, დარწმუნებული ვარ, რომ მისი ემოციები ბევრად უფრო მაგარი იქნება, ვიდრე შეიძლება არის დღეს, იმიტომ რომ მართლა სასწაული შესაძლებლობების ბაგია CF Moto Z-Force 1000.
Tegeta Holdingis, აღმასრულებელ ოფიცრად ეკა ქავთარაძე დაინიშნა. აღნიშნულის შესახებ Facebook-ის გვერდზე თავაწერს. Დიდი პატივია და მოხარული ვარ გაგიზიაროთ, რომ დავინიშნე Tegeta Holdingis აღმასრულებელ ხელმძღვანელად. Კომპანიის, რომელიც ლიდერია ავტოინდუსტრიაში, ცნობილია თავისი ინოვაციებით და სერვისის მაღალი ხარისხის ერთგულებით, აცხადებს ეკა ქავთარაძე. Აღსანიშნავია, რომ ეკა ქავთარაძე ადრე Evexi Hospitalების დირექტორის მოადგილის პოსტს იკავებდა. Стратегиული მიმართულებით, ასევე იყო ვიანის დირექტორის მოადგილე.